მოგესალმებით, ეს პირველი ქართული მეტოლოგია, მე სუპერ სკინი ვარ და ყოველდღიური ვიდეო ბლოგის დღევანდელ ეპიზოდში გაჩვენებთ, როგორი იყო თბილისი 2016 წლის აღდგომის დილას და ნახავთ ერთი და იგივე დროს, ერთი და იგივე ქუჩები რამდენად დატვირთული იყო მაშინ და რამდენად დატვირთულია ახლა.
ძინამოდან მივდივარ გერმანიის საელჩოს გავლით მარჯანიშვილის მოედნისგან მიმართულებით. თქვენ თვითონაც ხედავთ რა ხელა სხვაობა არის ქალაქს 2016 წლის აღდგომასა და დღევანდელს შორის. ალბათ ბევრი იყავით გარეთ გასული და თავად დარწმუნდით, მარჯანიშვილის მოედანი ასეთი თავისუფალი არ ვიცი პირველი ან ვის გარდა ფაქტიურად არასდროს არ მახსოვს. ძალიან დიდი სხვაობა არის, ნამდვილად ასევე საინტერესო იყო ძალიან ამ კადრების ამოღება და ერთმანეთთან შედარება დღევანდელი მდგომარეობის, იმიტომ რომ ბევრგან ზოგიერთი შენობა საერთოდ არ ძიდგა. და ესე ძალიან დიდი სხვაობა არის იმ დროინდელ კადრებს შორის, ნუ რა თქმა უნდა მოტო სხვა, რა თქმა უნდა სხვა კამერით არის გადაღებული, გაცილებით უფრო ფართე კუთხეა, ფოტო განსხვავებულია, ვიდეო ძალიან ძველია როგორც გითხარით და ძალიან ისეთი ნოსტალგიური იყო ყველაფერთან ერთად, იმიტომ რომ გამახსენდა ეს მოტო რომ ყავდა. ეგ პერიოდი გამახსენდა, როცა ახალი დაწყებული მქონდა ეს არხი. ძალიან მიხარია, რომ ამდენ წლის მერე არ შევწყვიტი ამის კეთება და ისე ვაქვარ. ბევრი აი ამ დროიდან მოყოლებული მიყურებს და კონკრეტულად მათ ხალხს მინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, 7 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მეგობარი კარგავს ერთმანეთს. ჩვენ კიდე მართალია პირადად ბევრი ერთმანეთს არ ვიცნობთ, ბევრგანი გავიცანი კიდევაც პირადად, თუმცა დიდეს ნაწილს ამ 50,000 ადამიანიდან ფიზიკურად არ ვიცნობ პირადად, თუმცა აი ესე შორიდან ასე ვთქვათ, აი ამ ფორმატში მეგობრობ და აგერ 7 წელს გასტანა ჩვენმა ურთიერთობამ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო გაგრძელდება ეს აფრით და ჩვენი მეგობრობაც. ულამაზესი ამინდი გვაქვს ZX10-ი Z900-ი, ყველაფერი გადასარევად არის, რაღაცებს იძახდნენ თავისუფალი არის გზებიო და აი არ ვიცი ნახოთ აბა რა არის თავისუფალი, იმიტომ რომ ჯერჯერობით არაფერი არ ეტყობა ამ ქალაქს, რომ ახლა თავისუფალი არის გზა. ასობაში ბატონმა გიორგიმ დავალება მომწავე თამაშეთ რაიდერ მოუდებს და ეს დასატესტი არის ხა ისე რა ნერად გავიგებს და გიორგი არის ჩვენი ლაბორატორიის ვირთხა, ამიტომ ხა დაშდება და დატესტავს, იმედია ყველაფერი იქნება ისე როგორც საჭიროა. აქ მარტო შეგიძლია სიმძლავრე შეცვალო, ძრავის და ჩართო ან გამორთო ქვიკშიფტერი, გიორგის მოტოზე 4-ნაირი რაიდერ მოუდი შეგიძლია დააპრესეტო და ამის გარდა აქვს თავი თვითონვე დაშტამპული წვიმის სპორტული და ქუჩის რეჟიმები. ბუზი ღია ქონდა? ო, ერთი მომენტი აუწია. რაღაც დიდი ხარ. არაფერი არ გაქვს. ბიჭო, ის ცინამხელ აი ამაში მოვდა ბრა აღდა შემესხა თვალში და კი ვიწმინდა. არაფერი არ გაქვს. ვა! ბზი. ბზიკი ბიჭო. ბო, გამოვა. დაალები არ მომწეს. არა.
Suravacevi, da, to uprinde, va Gheorghi Tvalsi.